მოგესალმებით, ეთერში ამთავარი 12-ზე. მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. თბილისში ტექნიკის მაღაზია გატეხეს ვაგზლის მოედანზე მდებარე კონტაქტ ჰოუმის შიდა ტერიტორიაზე მძარცველებმა კარიდან შეაღწიეს. აღებულია კომპიუტერები და მობილური ტელეფონები. წინასწარი ინფორმაციით თავდასხმის უკან არასრულწლოვანები დგანან. ვაგზლის მოედანზე საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. ექსპერტ კრიმინალისტები ათვალიერებენ სათვალთვალო კამერის ჩანაწერებს. ნინა მაჩაბელი იმყოფება შემთხვევის ადგილზე და ის დამატებით ინფორმაციას მოგვაწვის მომხდართან დაკავშირებით. გისმენინა. Tehandroi este cel mai sadvili, cu cel mai evitare, cel mai sadvili, atât de cofeba, poliția, da, care e nasebe expert criminalist, e bine, sinici de teritoriu, ze, arianu, ca și sulevi, da, zaral situlian, nasebe, ce ni informații, da, toli revoluia, tu ai mat, sa tot toloc american, ze, revi, romelitan, teritoriu, ze, secmod, peuria, maciori, contact home, si de teritoriu, ze, da, care si vce, ze, da, montaje, bulia, sa tot toloc american, bide, sa vara, da, dunda, chandes, ispact, irogor, gat, ehe, ჩვენი ინფორმაციით არასრულწლოვანებმა ტექნიკის მაღაზიის კარიდან როგორ შეაღწიეს შიდა ტერიტორიაზე. ჩვენი ინფორმაციით ძირითადად წაღებულია მობილური ტელეფონები, შემთხვევა გამთენიისას მოხდა და შეიძლება ითქვას, რომ ამ ფაქტს თვითმხილველი არ ჰყავს. გატეხეს. Ce fel de gata este? Da, ai gata ca să ai gata. Da, este gata. Da, este gata. Telefonul e bine. Iphone e bine, dar e bine. E ca expert ai venit și-au venit. Ar nu se rapede, a fost cam o vedea cum și-au venit. Rapede, la gata, ca să o scăzi, ar fi am simetri. Ar fi fost o vedea, am văzut și-au venit. Ar fi fost. Ar fi fost. Pe urinip, ce s-a rebulit, ce-i ce-i? Telefonul e bine, cum și-au venit. Ჩვენი ინფორმაციით რამდენიმე არასრულწლოვანი იყო დანაშაულში მოქმედი. გამოძიება მიმდინარეობს ქურდობის მუხლით. გამთენიისას მოხდა ეს შემთხვევა და წაღებულია ძირითადად მობილური ტელეფონები. Მადლობა, ნინა მაჩაბელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Თბილისში მომხდარი მკვლელობის ფაქტზე პოლიციამ ორი პირი დააკავა. Ერთ ახალგაზრდას ჯგუფურად ჩადენილ განზრახ მკვლელობა და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარება ბრალდება, მეორე კი ცრუ ინფორმაციის მიწოდებისთვის არის დაკავებული. დაპირისპირება კი თბილისში ალექსანდრე ჭავჭავაძის ქუჩაზე მოხდა. მოკლულია 24 წლის ახალგაზრდა. მას 7 ტყვია გუმკერდის არეში ესროლეს. მოკლული და თავდამსხმელები მეგობრები იყვნენ. ირაკლი ბახტაძე ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით. ირაკლი, რას ამბობს გამოძიება, რა გახდა მკვლელობის მოტივი და თუ არის ცნობილი, ვინ არიან დაკავებულები? Tehkati sunt sot ahtes din gaurceva, și nagan sakmeta sa ministrom ganshadeba, sa dat cu etul otrom, odsta od hitris mama kacis. Am colobi sakmeze, da ca obuli auri peri, irterte peri suina oba, ce întui saris nobili, da saris, carsul și nat samartlevi, atas ca sot muzater pe cel zda bade buli, gemal, siradze, romeli, sahla, droibiti, motau sebi si izolator și pralis opicia urca argena se odeva, se odeva ca obuli, ak ide irti peri, romosac, sa gamodzeba utrebat, sru informații, smic odeba se ida oba, rače, heba tava gemal, siradze, sma sa gamodzeba ხება განზრახულობასა და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვას ედავება. Არსებული ინფორმაციით მეგობრები თავდაპირველად დედაქალაქში ერთ-ერთ კაფე-ბარში იმყოფებოდნენ, სადაც მათ ურთიერთშელაპარაკება მოვიდა და ამის შემდგომ ჯემალ სირაძე და კიდევ რამდენიმე პირი 24 წლის მამაკაცი საცხოვრებელ სახლთან მივიდნენ, მას ჩაუსაფრდნენ და ამის შემდგომ ჯემალ სირაძემ ცეცხლსასროლი იარაღიდან 7-ჯერ ესროლა. მამაკაცი კლინიკაში მიყვანამდე გარდაიცვალა და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, თავად 24 წლის მამაკაცის მეგობრებმა შეიყვანეს ის კლინიკაში. ჩვენ ვესაუბრეთ დაკავებული ჯემალ სირაძის უფლებადამცველს, რომელიც ამბობს, რომ თავად სირაძე ამ საქმეში არ მონაწილეობდა და მისთვის გაუგებარია, თუ რატომ დააკავა შინაგან საქმეთა სამინისტრო მისი დაცვის ქვეშ ყოფი. ამ გარემოებაში არის კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი. ჯემალ სირაძე დააკავეს ყაზბეგში, ლარსის პუნქტთან ახლოს და არ არის გამორიცხული, რომ თავად სირაძე ცდილობდა საქართველოს დატოვებას და მიმავას. თუმცა ჯერჯერობით, ბუნებრივია, ეს არის არაოფიციალური ინფორმაცია, თუმცა თავად შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაში წერია, რომ სირაძე დაკავებულ იქნა ყაზბეგში. საგამოძიებო მოქმედებები თითქმის 48 საათის განმავლობაში გრძელდებოდა და ამის შემდგომ შეძლეს პოლიციელებმა მკვლელის და იმ პირის დაკავება, რომელიც ამ თავდასხმაში იღებდა მონაწილეობას. ვიღაც ბიჭი მოკლეს და ძალიან ცოტა. აზრზე არა ვარ, ვიცი რომ 24 წლის ბიჭი იყო და არაფერი არ ვიცი.
Bavs ubravt patara ro iqo ikedan vichnob chem bichtan bavshobi grovdebonen tamashobnen mesoshi ikedan vichi mara ekhla rogor ranairat da rogor imashoboda ar gamigia qovel shemtkhovis ro kho ubralot gushina es tkves ro mokles საქმის მასალები არ მაქვს, სანამ საქმის მასალებს არ ავიღებ და არ გავეცნობი, რა ხდება იქ, იქიდან გამომდინარე მე საერთოდ არავის 10 ინტერვიუს მიცემ და 10. ყაზბეგში დააკავეს, როგორც გავრცელდა ინფორმაცია. ყაზბეგში რომ დააკავეთ, ყაზბეგში რომელსაც წავიდე, იქიც უნდა გაიწოთ ინფორმაცია. ანუ მიმავლის მიზნით ყაზბეგში არ წასულა. Ara. Ke bat khoaritsit brali rodis ikneba. Ar vichit jer. Araperi ar vichit, imtoro gushin pirvel saate khame shevida gaqopilebashi. სახელმწიფო ბრალდება დაკავებულ მამაკაცებს დღის განმავლობაში ბრალის დადგენილებას ოფიციალურად გააცნობს დროებითი მოთავსების იზოლატორში და ამის შემდგომ არ არის გამორიცხული რომ დღის განმავლობაში ჩაირიცხოს საქალაქო სასამართლოში მათი პროცესი აღკვეთი ღონისძიების სახის შეფარდება. საინტერესოა ისარგებლებენ თუ არა სასამართლო პროცესზე სიტყვით თავად დაკავებულები და სწორედ ამ პროცესის მიმდინარეობისას გახდება უფრო მეტი დეტალი ცნობილი თუ რა გახდა მეგობრებს შორის დაწყებული ურთიერთშელაპარაკების მიზეზი რომელიც სისხლიანი გარჩევი დასრულდა. Მადლობა ირაკლი, ეს ირაკლი ბახტაძე იყო. მამაკაცი კი, რომელმაც ისრაელში საკუთარი მეგობარი მოკლა, ბრალის წარდგენის მოლოდინშია. მურია კიმაძე დროებითი მოთავსების იზოლატორშია გადაყვანილი. რაც შეეხება მოკლს, გიორგი პირაშვილის ცხედარი ექსპერტიზაზეა გადასვენებული. მას საქართველოში უახლოეს დღეებში ჩამოასვენებენ. მკვლელობა ორი დღის წინ ქალაქ ხულონში მოხდა. სისხლიანი დაპირისპირება მეგობრებს შორის ყოფით ნიადაგზე დაიწყო. მურია კიმაძემ გიორგი პირაშვილს სასიკვდილო ჭრილობები ცივი იარაღით მიაყენა. ხულონში, ახალმახაიოს ქუჩაზე საქართველოს მოქალაქე დააჭრეს, რომელიც საცრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურმა საავადმყოფოში გადაიყვანა. მიუხედავად ჩატარებული სამედიცინო ღონისძიებებისა, მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. მკვლობის ბრალდებით დაკავებულია მისი მეგობარი, ასევე საქართველოს მოქალაქე. ფაქტზე მიმდინარეობს გამოძიება. საქართველო რუსეთის საფრთხის წინაშე დადგება, რადგან წელს საპარლამენტო არჩევნებია. მიუნხენში უსაფრთხოების კონფერენციაში ჩასულმა პრეზიდენტმა ინტერვიუ დოიჩე ველეს მისცა. სალომე ზურაბიშვილის თქმით, საქართველოს წინააღმდეგ ჰიბრიდული ომი მიმდინარეობს. პრეზიდენტი აცხადებს, რომ რუსეთი საკუთარი მიზნებისთვის საბჭოურ პროპაგანდას იყენებს. პრეზიდენტმა დოიჩე ველესთან ისაუბრა ევროკავშირის გაფართოებაზე, რუსეთ-უკრაინის ომზე, შავი ზღვის უსაფრთხოებაზე. დეა მამისეიშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. Ინტერვიუს დეტალებით გისმენდია. Unde itkvas rom Munchenis usaptkhobis konferentsiis paralelurat Salome Zurabishvils artserti shanse gaushvia khelidan isaubra mas dasalu mediastan da svada sva saertashersho media sashvalebebis mier vrtseldeba sakartvelos prezidentis pozitsionireba svada shers zalyam kapio sakartvelos khelisuflebaze da aseve rusul saptkhebze ertert asetia soredis intervyu romel Salome Zurabishvilma misa Deutsche Welle sadats is pirdapir ambobs rom Putini da okupantis sakhelmtsipo azarmoebs hibridulom sakartveloshi da gasakvire ar რომ რუსეთს ძალიან დიდი ყურადღება ექნება მოპყრობილი საქართველოში 2024 წელს, რადგან არის არჩევნები და საქართველოს პრეზიდენტი პირდაპირ ამბობს, რომ ის ღიად ელოდება, რომ ოკუპანტის სახელმწიფოს მხრიდან იქნება ჩარევა არჩევნებზე. ძნელი გამოსაცნობი არ არის, რა საშუალებით ჩაერევა. პუტინი საქართველოში მიმდინარე 2024 წელს უმნიშვნელოვანეს პროცესში ყველა თანხმდება, მათ შორის სტრატეგიული საერთაშორისო პარტნიორებიც, რომ რუსეთის მთავარ მოკავშირედ იქცა ქართული ოცნება. პუტინისთვის 2024 წლის არჩევნები არის მნიშვნელოვანესი იმისთვის, რომ ქართული ოცნება მისი საყრდენი ქართულ პოლიტიკაში დარჩეს მართველობაში, რაც გაუმარტივებს რუსულ გავლენებს, ფეხი მოიკიდოს ჩვენს ქვეყანაში. შესაბამისად ფაქტია, რომ ოკუპანტის სახელმწიფო მიმდინარე წელს იმუშავებს ქართული ოცნების ინტერესების გატარებაზე. მოუსმინოთ ახლა როგორი იყო სალომე ზურაბიშვილის აქცენტები მაშინ, როდესაც რუსეთის მიერ წარმოებულ განგრძობად ჰიბრიდულ ომზე საუბრობდა. ჩვენ უფრო ახლოს ვართ და რუსული სამსახურები ბევრად უკეთ ვიცნობენ, იცნობენ ხალხს, ჩვენს ხასიათს. ასე რომ გარკვეულწილად მათთვის უფრო ადვილია საქართველოში ჩარევა, რადგან ეს მათთვის ცნობილი ნიადაგია. ამავდროულად ქართველი ხალხისთვის კარგად ნაცნობია საბჭოთა პროპაგანდა, რაც დიდად არ განსხვავდება დღევანდელი რუსული პროპაგანდისგან. ასე რომ ჩვენთან შეიძლება გამძლეობა ცოტა უფრო მაღალია, მაგრამ ჩვენ ამის რუსეთის ჩარევის საფრთხის წინაშე მიმდინარე წელს დავდგებით, რადგან ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნებია. ასე რომ დარწმუნებული ვარ, ბევრ ჩარევას უნდა ველოდოთ. საქართველოს მიმართ ჰიბრიდული ომი მიმდინარეობს.
Opoziția იწონებს საქართველოს პრეზიდენტის აქცენტებს და პოლიტიკოსები თანხმდებიან, რომ რეალობას უკვე ბოლო წლებში სალომე ზურაბიშვილი კარგად აანალიზებს, რომელიც შექმნილია. Საქართველოში ოპოზიცია ამბობს, რომ რუსული გავლენა და ჰიბრიდული ომი ოკუპანტის მიერ წარმოებული არის პრობლემა საქართველოსთვის და ახლა მნიშვნელოვანია ამ პრობლემას ძლიერად დაუპირისპირდეს ოფიციალური თბილისი. Ამ შემთხვევაში პოლიტიკოსები გვთავაზობენ გამოსავალს, რომ ეს არის რუსულ დეზინფორმაციასთან ბრძოლა, მათ შორის მნიშვნელოვანია არჩევნების დამოუკიდებლად და გამჭვირვალედ ჩატარება, რაც მინიმუმამდე შეამცირებს რისკებს, რომ ვინმე მზეწოლა მოახდინოს 2024-ის უმნიშვნელოვანეს პროცესში, მაგრამ პრინციპში ყველა თანხმდება, რომ მთავარი გამოსავალი როგორ უნდა ებრძოლოს საქართველო ჰიბრიდულ ომს, რომელსაც აწარმოებს რუსეთი, ეს არის ევროინტეგრაცია, ვინაიდან დასავლეთთან მიერთება და სრულფასოვანი წევრობა ევროკავშირის დაიყვანს მინიმუმამდე რისკებს, რასაც ქვია რუსული გავლენის გაძლიერება ჩვენს ქვეყანაში. ასეთია ოპოზიციის შეფასება, თუმცა აბსოლუტურად განსხვავებულია ის შეფასებები, რომელთაც ჩვენ ვისმენთ ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან. მაგალითად, ძალიან საინტერესო იყო არჩილ თალაკვაძის აქცენტები, სადაც თალაკვაძემ ფაქტობრივად არაფერი თქვა რუსეთზე, მან ისაუბრა ოპოზიციაზე და ის ცდილობს, როგორც ჩანს, სამთავრობო გუნდში არის ასეთი ახალი გზავნილი და გეზი არჩეული, რომ არჩილ თალაკვაძე და მართველი გუნდის დეპუტაცია ცდილობს ვითარება ისე წარმოაჩინოს, თითქოს და რუსეთის საყრდენი საქართველოში არის ოპოზიცია და პოლიტიკური სპექტრი სრულად მინუს ქართული ოცნება. ხალბატონი სალომე ზურაბიშვილი პირველ რიგში უნდა ამჩნევდეს იმ პოლიტიკურ აქტორებს და მათ გარე ლობისტებს და პატრონებს, რომელიც ამ წლების განმავლობაში ძირს უთხრიდნენ საქართველოში არჩევნებსაც, დემოკრატიასაც და ევროპულ მომავალს. ეს არის კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა და მაგბანაკში შემავალი სხვადასხვა მაისური, სხვადასხვა ნომრით ძველი სახეები, რომელიც წარმოადგენენ ნაციონალურ მოძრაობას. ამიტომ დავასრულებინეთ, მეგობრებო. აი რუსეთიდან მომდინარე საფრთხეს ხომ ერთე და ანუ აღარი პასუხებთ, ვინც ესე მაწყვეტინ, თუ ხომ უნდა დამასრულებინოთ? ხო, ოპოზიციაზე საუბრობთ და მე რუსულ აგრესიაზე და რუსეთის როლზე და რუსეთიდან მომდინარე საფრთხეს. რუსული დავიწყე და მათი გაგზელება, ვინც არის, იმით დავამთავრებ. რუსეთი ახორციელებს საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას და რუსეთი ახორციელებს ჰიბრიდულ ომს საქართველოს წინააღმდეგ. რუსეთის ჰიბრიდული ომის მთავარი ინსტრუმენტი საქართველოს წინააღმდეგ დღეს არის ქართული ოცნება და რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი. ასეთად არის ის მათ შორის მოხსენებული მიუნხენის კონფერენციის დოკუმენტებში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ევროპარლამენტის შემდეგ უკვე მიუნხენის კონფერენციაც რუს ოლიგარქად მოიხსენიებს მას. რუსეთის საწინააღმდეგო ბევრი რამ ხდება საქართველოში, ხო? არც საქართველოს დამოუკიდებლობა არ უნდოდათ, ხო? 90 წელს შემდეგ არ უნდოდა საქართველო რომ ევროკავშირის წევრი ყოფილიყო, ეხლა არ უნდა საქართველო ევროკავშირის წევრი გახდეს, ანუ მაგრამ ეს ყველაფერი ხდება და რუსეთს რა თქმა უნდა ცდილობს, რუსეთს ექნება მცდელობა, მაგრამ ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ მშვიდად ხალხთან ერთად უნდა შევცვალოთ ხელისუფლება. ეს რომ აშინებენ ადამიანებს, რომ თუ ხელისუფლება შევცვლით, აქ რაღაცა არეულობა იქნება, არის არასწორი. რა თქმა უნდა, რუსეთი ყველანაირად ეცდება, რომ არა მხოლოდ ამ, ზოგადად ყველა არჩევნებში, რაც კი საქართველოს ჩატარდება, ასე ვთქვათ, და განსაკუთრებით წლევანდელი არჩევნები, რა თქმა უნდა, რუსეთი ეცდება, რომ იქ თავისი გავლენა მოახდინოს და ასე ვთქვათ, თვითონ საკუთარი ინტერესები გაატაროს. ეს 2-4 არიან ჩვეულებრივი ამბავია. მოცემულობად უნდა ვიცოდეთ, რომ რუსეთი ჩვენს არჩევნებში ჩარევას აუცილებლად ეცდება. ერთია რა თქვა სალომე ზურაბიშვილმა, მაგრამ მეორეა ფაქტები, მათ შორის საერთაშორისო დოკუმენტები, რეზოლუციები, რომლებიც მიღებულია პარტნიორების მიერ და რომლებიც ეხება საქართველოს, სადაც შავი თეთრზე პირდაპირ წერია, რომ რუსეთი ჰიბრიდულ ომს აწარმოებს საქართველოში და რომ რუსეთი ინტენსიურად ეცდება ჩარევას 2024-ის უმნიშვნელოვანეს პროცესში. სხვათა შორის ამ რეზოლუციების კვალდაკვალ მიიღეს პარტნიორებმა გადაწყვეტილება, რომ საქართველოში გამოაგზავნონ გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისია და სხვადასხვა ქვეყნებიდან სპეციალისტები 2024 წლის საპარლამენტო პროცესს დააკვირდებიან და შეისწავლიან, თუ როგორ ჩატარდება საქართველოში არჩევნები. მადლობა დეა, მამისე იშვილი იყო. კიდევ ერთი შანსი, რომელიც ქართულმა უცნებამ ხელიდან გაუშვა, ასე აფასებენ ოპოზიციაში იმ ფაქტს, რომ საქართველო მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე საგარეო საქმეთა მინისტრის რანგში წარსდგა, მიუნხენში არ ჩავიდა და უმნიშვნელოვანეს კონფერენციას არ დაესწრო პრემიერი ირაკლი კობახიძე. საერთაშორისო ტრიბუნიდან მსოფლიო ლიდერებს საქართველოს პრეზიდენტმა მიმართა და სტრატეგიულ პარტნიორებს დახმარება სთხოვა. ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გისმენ ნატალი. It's doing it.
უპირველეს ყოვლისა გეტყვით, რომ საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი გერმანიაში დასრულებულია. ჩვენი ინფორმაციით სალომე ზურაბიშვილი უკვე დაბრუნდა თბილისში მიუნჰენის კონფერენციიდან. მანამდე კი ორი დღის განმავლობაში ქვეყნის მთავარსარდალი ხვდებოდა აქტიურად ევროპელ ლიდერებს. სალომე ზურაბიშვილს აუდიენციები ჰქონდა ასევე ნატოს გენერალურ მდივანთან, ევროკომისიის პრეზიდენტთან ურსულა ფონ დერ ლაიენთან, ევროკომისიის ვიცეპრეზიდენტთანაც და სხვათა შორის ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ შედგა შეხვედრა სალომე ზურაბიშვილსა და ვოლოდიმერ ზელენსკის შორის. სალომე ზურაბიშვილს ძალიან მწვავე ზავნილები ჰქონდა. სალომე ზურაბიშვილი საუბრობდა ღიად და აქტიურად რუსეთიდან მომდინარე საფრთხეებზე, რუსულ აგრესიაზე, იმაზე, რომ საქართველო უნდა იყოს ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი და რომ ნატოში ინტეგრაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა ამისა, სალომე ზურაბიშვილი ხას უსვამდა იმასაც, რომ დასავლეთის ინტერესშიც არის, რომ საქართველო არ დარჩეს მარტო რუსეთის პირისპირ და უსაფრთხოებიდან გამომდინარე აუცილებლად საქართველო უნდა დაუახლოვდეს ევროპას. სხვათა შორის, ყველა ქვეყნის უმაღლესი დონის წარმომადგენლები ესწრებოდნენ მიუნჰენის კონფერენციას, თუმცა მიუნჰენში არ ჩავიდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ქვეყნის პირველი პირი ირაკლი ყობახიძე და ოპოზიციაში პირდაპირ აცხადებენ, რომ არანაირი გამართლება ამ ფაქტს არ აქვს. ოპონენტები დარწმუნებულები არიან, რომ რუსეთის დავალებით არ ჩავიდა მთავრობა ასეთ მნიშვნელოვან კონფერენციაზე და ისინი იწონებენ, რა თქმა უნდა, სალომე ზურაბიშვილის გზავნილებს, თუმცა ამბობენ, რომ ქართული ოცნება დღეს ღიად იღებს დირექტივებს რუსეთისგან. რაც შეეხება ხელისუფლების წარმომადგენლების პოზიციას, ისევ თავს ესხმიან ქართული ოცნების დეპუტატები სალომე ზურაბიშვილს. ამბობენ, რომ ის მიუნჰენის კონფერენციაზე, როგორც კერძო პირი ჩავიდა და არ წარმოადგენდა საქართველოს. გარდა ამისა, დღეს მუქარის შემცველი განცხადებებიც მოვისმინეთ უმრავლესობის წევრებისგან. მაგალითად, გურამ მაჭარაშვილმა პირდაპირ განაცხადა, რომ არჩევნების დასრულების შემდეგ პოლიტიკური რეჟიმი გასამართლდება და გურამ მაჭარაშვილი საქართველოს პრეზიდენტზე ისევ ამბობდა, რომ ის არის ოპოზიციონერი და წარმოადგენს კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას. ზურაბიშვილისგან ვერაფერს ვერ გეტყვით, რას ველოდებით, იმიტომ რომ იმდენად არაადეკვატურია, რომ დილთო გაიგზავნოს, მე მგონი თვითონ არც ის დღის განმავლობაში ას გააკეთებს. რაში გამოიხატება დღეს საქართველოს მოქმედი პრეზიდენტის არაადეკვატურება? არა მოგეთყვით? ეხა წავა, დავწნარდები, დავშვიდები და მოვა. ეს არ მოეწონა არამარტო მე, არამედ ქართულ საზოგადოებას და ქართულ მართლმსაჯულებას, რომ ის არ გვევს კონსტიტუციას, რომელიც თქვენთვის შეიძლება მნიშვნელოვანი არ არის. აი, კონსტიტუცია საქართველოს კონფერენციაზე არ უნდა ჩასულიყო, სადაც ჩვენი დასავლელი ლიდერები იმყოფებოდნენ, სადაც ვოლოდიმერ ზელენსკი იმყოფებოდა. ვოლოდიმერ ზელენსკი თქვენთვის შეიძლება იყოს ის, რომლის გამოც შეიძლება სათმე ჩახვიდე, მაგრამ აქ არის პროტოკოლი და დაარღვია უფროსურად კონსტიტუცია. თქვენ პირადად კონსტიტუციას პატივს თუ სცემთ, მაშინ აქ ახლა ამ საკითხით არ უნდა იდგეთ. მოკითხვა გადაეცხით თქვენ დამფუძნებლებს და შეეგუონ იმას, რომ ოქტომბერში დაიხურონ ქუდი და წავიდნენ მინიმუმ სახლში. თუმცა პოლიტიკურ რეჟიმს ჩვენ გავასამართლებთ აუცილებლად. ქართულ მოძრაობა არათუ არ წავიდა, ამ არ გამოიყენა ეს შანსი, არამედ ვინ წავიდა პრეზიდენტი, იმაზეც თქვენს, რომ ესო კონსტიტუციიდან გასულიაო პრეზიდენტიო, ანუ მიზან მიმართულად აგზელებენ რაღაცა დამაზიანებულ ჭირგებში ჯდომის პოლიტიკას, რომ საქართველოს არ გამოჩდეს ასად, საქართველოში არ შემოვიდეს ინვესტიცია, საქართველოს არ იყოს დაცული, ანუ რაღაცა ჩემთვის ეს გაუგებარი მავნებლობის პოლიტიკა გრძელდება ქართული ოცნების მაშინ, როცა საქართველოს შეუძლია იყოს უსაფრთხოებს და საქართველოს შეუძლია იყოს ეკონომიკურად ძლიერი. მნიშვნელოვანი იყო საქართველოს პრეზიდენტის ამ ფორმატში, ამ პლატფორმაში მონაწილეობა. საერთოდ ზოგადად საქართველოს პრეზიდენტმა ყველა შესაძლებლობა უნდა გამოიყენოს იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის სწორ საგარეო პოზიციონირებას ყველგან მხარი დაუჭიროს. ამიტომ, რა თქმა უნდა, ამ კუთხით მნიშვნელოვანი იყო მისი გამოსვლა და პოზიციონირება. დღეს ყველაზე მნიშვნელოვანია, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენს მეგობრებთან ახლოს ყოფნა და ჩვენი ქვეყნის საგარეო პოზიციონირების სწორად დაყენება. ამის პარალელურად კი საქართველოს ახალი პრემიერ-მინისტრი უკვე იმყოფება ბრიუსელში. ამის შესახებ სულცოტახნის წინ წერილობითი განცხადება გაავრცელა საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციამ, სადაც ნათქვამია, რომ ვიზიტის ფარგლებში ირაკლი ყობახიძეს ორმხრივი შეხვედრები ექნება ევროკავშირისა და ნატოს წარმომადგენლებთან. როგორც ცნობილი ხდება, ირაკლი ყობახიძე შეხვდება ევროკომისარს და ევროკავშირის ვიცე-პრეზიდენტს, რის შემდეგაც ჩაინიშნა ერთობლივი პრეს-კონფერენცია.
Grecia da Bruxelles-ში, ასევე Irakli Qobakhidze-stan ertad gaemgzavnen pirveli vitsepremieri da ekonomikis ministri Levan Davitashvili, ასევე საგარეო საქმეთა ministri Ilia Darchiashvili, თავდაცვის ახალი ministri Irakli Chikovani da Sherigebis ministri Thea Akhlediani, ვნახოთ რა გზავნილები ექნებათ უკვე მთავრობის წარმომადგენლებს Brüsselidan. Mulțumesc, Natalia. Natalia Jahutashvili. Am dromde. Ojahis Europe s-a razleven moculului rusii opozicionaris Alexei Navalnyi Tskheders. Uca mesame dreia politicosis deda da advocate. Tskhedris gadmocemas uședegot itkhon. Manamde Navalnyi Tskhedris adgumdebareoba usnobi iqo, tuntsa bolos Ojahis Europe mais Salehardis ert-ert prozekturashi miaqulies. Rusuli damouqidebeli gamocemebis tanakhvat Navalnyi Tskhedarze aghinishneba krunchkhvebistvis damakhasiatebeli nishnebi. Da, schiat episcop Chakcevebi. Putinis kidev ertim qvelobis shesakheb Zura Petrosiani isaubrebs pirdapir etershi gismezura. Kade Navalnyis qvelobis shemdeg ukve Tskhedardzes mimdinareobs akhla zebnazieba pirdapir sheizleba itkvas minaidan ojakhis tsevrebi ukve mesame dghia ver poloben. Mas mikhvedavt imisa rom vtseldeba aradazustebuli informatsia imis shesakheb rom Navalnyis Tskhedari Salehardis ert-ert patologiur anatomiur ganqopilebashi aris sabolot ofitsialurat es informatsia da დასტურებული არ არის. Პირველად ეს ცნობები გავრცელა ნოვაე გაზეტამ წყაროზე დაყნობით და ამის საფუძვლად იყო ნათქვამი ის, რომ ერთ-ერთ ასეთ დაწესებულებასთან იყო გაძლიერებული სწორედ ის საპოლიციო ძალები, რომლებიც იცავდნენ აი ამ შენობას. ამის საფუძველზე გამოთქვეს ვარაუდი ჟურნალისტებმა, რომ ცხედარი სწორედ აქ შეიძლება ყოფილიყო. გარდა ამისა, ასევე ნოვაე გაზეტამ წყაროზე დაყნობით, რომელიც არის პათანდომი ექიმი, დაწერეს იმის შესახებ, რომ Tskhedarze აღინიშნება სისხლჩაქცევები, რომლებიც კრუნჩხვისთვის არის დამახასიათებელი და ეს კრუნჩხვები იყო დამდგარი გარდაცვალებამდე რამდენიმე საათით ადრე და ასევე გულის არაპირდაპირი მასაჟისთვის დამახასიათებელი ტრავმებიც, რაც იმას ნიშნავს, რომ მკვლელობის გარდაცვალების შემდეგ მოხდა მათ შორის რეანიმაციული ღონისძიებები, თუმცა ეს ცნობებიც არ არის საბოლოოდ დადასტურებული. რაც შეეხება კიდევ ერთ საქმეს, ეს ეხება იმას, თუ როდის და როგორ გადაიტანეს Tskhedari კოლონიიდან სწორედ Salehardis მორგში. აი ეს საკითხი შეისწავლა გამოცემა Meduza-მ, რომელიც არის დამოუკიდებელი გამოცემა და Mediazona-მ რუსეთში და მათ გაავრცელეს კადრები. ეს არის ის კადრები, რომელსაც მაყურებელი ახლა პირდაპირ ეთერში ხედავს, გარე კამერების ჩანაწერები, სადაც ჩანს ერთადერთი კოლონა, რომელიც გადაადგილდება სწორედ იმ მკაცრი რეჟიმის კოლონიიდან, სადაც იმყოფებოდა Alexei Navalny სიკვდილამდე და სწორედ მორგ შორის სხვა გასავლელი გზა ფიზიკურად არ არსებობს და აი ამ კამერის ჩანაწერებზე დაყნობით ისინი ამბობენ, რომ სავარაუდოდ აი ამ მანქანას უნდა გადაეტანა Tskhedari და მას შემდეგ კვალი ამ დროისთვის ქრება. Navalnyi რომ არის მოკლული, ამაში ეჭვი არც რუსეთში ოპოზიციას და საზოგადოებას და არც საერთაშორისო საზოგადოებას არ ეპარება და მათ შორის არც მიუნხენის კონფერენციაზე მორიდებია ვინმეს პირდაპირ ეთქვას, რომ ნამდვილად ეს არის მკვლელობა და ამ მკვლელობის უკან რა თქმა უნდა დგას პუტინის რეჟიმი და მათ შორის მოახლოებული არჩევნები, რომელზეც Navalnyi ამბობდა, რომ მოსახლეობა უნდა მივიდეს და ხმამისეს ნებისმიერ კანდიდატს ვლადიმერ პუტინის გარდა. Კანონის თანახმად Tskhedari ოჯახის წევრებს მაქსიმუმ 3 დღეში უნდა გადაეცეთ, მაგრამ ყველას გვესმის, რომ კანონი არ არის ის, რითაც ამ ქვეყანაში ხელმძღვანელობენ. ჩვენ ვხვდებით, რომ რადგან Tskhedartan არავის უშვებენ და პროზექტურასთანაც დაცვის უპრეცედენტო ზომებია მიღებული, ესე იგი ისინი რაღაცის დამალვას ან შეცვლას ცდილობენ. ერთადერთი ინსტრუმენტი, რაც გაგვაჩნია, არის საზოგადოებრივი შეცვლა, სხვა შემთხვევაში უბრალოდ ვერაფერს გავხდებით. Это, судя по всему, политическое убийство. Ეს არის პოლიტიკური მკვლელობა და მათი ასეთი ქცევა, რა თქმა უნდა, მოსალოდნელი იყო. ეს მკვლელობა დარწმუნებული ვარ, მოახლოებულ არჩევნებს უკავშირდება. როგორც ჩანს, Navalnyi-ს პოზიცია, რომ მიდით არჩევნებზე და ხმამიეცით ნებისმიერ პუტინის გარდა, ზედმეტად სახიფათოდ მიიჩნიეს და ასეთი მძიმე შედეგიც დადგა. მე მქონდა მცირე იმედი იმის, რომ Navalnyi გადარჩებოდა და როდესაც პუტინის რეჟიმი ჩამოინგრეოდა, ის გახდებოდა ახალი რუსეთის პოლიტიკური ლიდერი. რა თქმა უნდა, ეს მალე ვერ მოხდებოდა, მაგრამ იმედი არსებობდა, ახლა ეს იმედი გამქრალია. მიზეზი, თუ რატო მოკლა პუტინმა Navalnyi და ეჭვი არავის შეეპაროს, რომ ეს სწორედ მკვლელობაა, არის ყველას გაფრთხილება, რომ არავინ გაბედოს პუტინთან შებრძოლება. ვინც გაბედავს, იმას მოკლავენ. Alexei Navalnyi ყველაზე მსხვილი ოპოზიციური ფიგურა იყო და მისი მოკვლით ნამდვილად ბევრი ხალხი დაშინდება. რაც შეეხება დროს, როგორც გახსოვთ, უკრაინაში შეჭრის შემდეგ რუსებს მიუნხენის კონფერენციაზე აღარ პატიჟებენ და
მსგავსებით შესაძლოა, რომ პუტინმა ასეთი ხერხით დატროლა მსოფლიო ლიდერები, როდესაც ნავალნის სიკვდილი ამ კონფერენციის პირველ დღეს გამოაცხადა. Რუსეთში ნავალნის მკვლელობაზე საუბარი კატეგორიულად აკრძალულია, მათ შორის რეჟიმმა გუშინ გამოთქვა უკმაყოფილება იმის შესახებ, რომ კოლონიიდან ჟონავს გარკვეული ინფორმაცია, რის გამოც დამატებითი ძალები ჩაიყვანეს სწორედ კოლონიაში, იმისთვის რომ ჟურნალისტებს, რომლებიც ადგილზე მუშაობენ, საერთოდ არ მიესეს კოლონიასთან მიახლოვების საშუალება და კადრების გადაღებაც. ამ ფონზე საპროტესტო აქციაზე რამდენიმე დღის განმავლობაში ვისით, რომ 400-მდე აქტივისტი დააკავეს სხვადასხვა მსხვილ ქალაქში და საინტერესოა, რომ გუშინ რუსეთში, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ღია და დემონსტრაციულად მივიდა სოლოვეცკის ქვასთან, იმისთვის რომ გამოეხატა პროტესტი და სამძიმარი ალექსეი ნავალნის მკვლელობის გამო. დღეს სოლოვეცკის ქვასთან ვგლობობთ ალექსეი ნავალნის და პოლიტიკური რეპრესიის სხვა მსხვერპლებს, წერდა ლინ ტრეისი განცხადებაში, რომელიც გუშინ გვიან ღამით გამოქვეყნა სწორედ ამერიკის საელჩოს ოფიციალურ საიტზე. და გარდა ამისა, ბუნებრივია, რომ ნავალნის მკვლელობას, როგორც პუტინის მორიგი მსხვერპლის, მთელი მსოფლიო განიხილავს არა მხოლოდ პოლიტიკურ წრეებში, არამედ მათ შორის ხელოვნებაშიც. და გუშინ ირლანდიურმა როკ ჯგუფმა უთუმ სწორედ ერთ-ერთ თავის კონცერტზე მოუწოდა მსმენელებს, რომ სწორედ ნავალნის სახელი და გვარი სკანდირება მომხდარიყო. და გარდა ამისა, ასევე მუსიკოსებმა ისაუბრეს პუტინის ომზე უკრაინაში და იმ რეჟიმზე, რომელიც რუსეთში დიქტატორის მიერ არის ჩამოყალიბებული. მოდით ნახოთ ეს პატარა ფრაგმენტი გუშინელი კონცერტიდან. რიტუალური მკვლელობა, რომელიც პუტინმა არჩევნების წინ ჩაიდინა, ეს არის მთავარი ხედვა, რომელსაც გამოთქვამენ პოლიტიკოსები და ბუნებრივია მასზე სრული პასუხისმგებლობა ვლადიმერ პუტინს არის. და რა თქმა უნდა, ნავალნი არ არის ერთადერთი, ეს არის მთელი რიგი მკვლელობებისა, რომელიც მან აი ამ თითქმის 20-წლიანი მმართველობის დროს ჩაიდინა. მადლობა ზურა. ზურა პეტროსიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საბერძნეთში ძარცვის ფაქტზე საქართველოს ერთი მოქალაქე დააკავეს და კიდევ ერთ ეძებენ. საქმეზე სულ 6 პირია დაკავებული, მათ შორის ბულგარეთის და საბერძნეთის მოქალაქეებიც. საქმის მასალებიდან ირკვევა, რომ საქართველოს ორი მოქალაქე დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები იყვნენ. ისინი აღმოსავლეთ სალონიკში სხვადასხვა კაფეებსა და მაღაზიებს ძარცვავდნენ. დაკავებულების სახლებში ჩატარებული ჩხრეკისას ამოღებულია იარაღი, ჟურნალები და დანა. საქართველოს მოქალაქემ ყაზახეთის საზღვარზე 100,000 დოლარის გადატანას სცადა. შემთხვევა ატირაუს საერთაშორისო აეროპორტში მოხდა. მამაკაცმა, რომელიც ავიარეისით ატირაუ ქუთაისი მიემგზავრებოდა, საბაჟო გამშვები პუნქტის თანამშრომლებს უთხრა, რომ ხელბარგში 10,000 დოლარი ედო, თუმცა სასაზღვრო სამსახურის და ეკონომიკური გამოძიების დეპარტამენტის თანამშრომლებმა ბარგში დამატებით 90,000 დოლარი აღმოაჩინეს. 5-8 წელიწადში შესაძლოა რუსეთი ნატოს ქვეყანას დაესხას თავს. ამ შესახებ გერმანიის თავდაცვის მინისტრმა გამოცემა ბლუმბერგთან ისაუბრა. ბორის პისტორიუსმა ასევე მოუწოდა ამერიკელ კანონმდებლობებს დაამტკიცოს უკრაინის დამატებითი სამხედრო დახმარება და თქვა, რომ ეს თავად ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებშია. გერმანიის თავდაცვის მინისტრის თქმით, უკრაინის დამარცხების შემთხვევაში შედეგები არა მხოლოდ ევროპისთვის, არამედ შეერთებული შტატებისთვისაც მძიმე იქნება და ხაზი გაუსვა, რომ რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის შეჭრა საფრთხეში უქმნის წესებზე დაფუძნებულ საერთაშორისო წესრიგს ზოგადად და არამხოლოდ ევროპას. მე არ მიყვარს ბრონის ბურჩი ყურება და ვერ ვიწინასწარმეტყველებ იქნება თუ არა თავდასხმა ნატოს ტერიტორიაზე. თუმცა სავსებით შესაძლებელია ეს 5-8 წელიწადში მოხდეს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ უკრაინის მხარდაჭერა გაგრძელდეს. ევროპა გეოგრაფიულად შორს არის აიოვასგანან ვისკონსინისგან, მაგრამ მაინც ძალიან ახლოსაა უსაფრთხოების პოლიტიკის თვალსაზრისით. ევროპაში ნაკლები უსაფრთხოება ნიშნავს ნაკლებ უსაფრთხოებას შეერთებული შტატებისთვის. არ უნდა მივიღოთ თავისუფლება რაღაცად, რაც თავისთავად მოდის. ჩვენ უნდა დავიცვათ იგი საჭიროების შემთხვევაში, მისთვის ბრძოლა მოგვიწევს.